მე ნათია ვარ ჯანმრთელი, ჯანსაღი, აღდგენილი, განთავისუფლებული, შეწყალებული, მოტევებული, ამნისტირებული, სური ვარ, განთავისუფლებული დოგოვორების, მოგოვორების, ჩიპების, მიპების, იმპლანტებისაგან, ანტენებისაგან, ეგრეგერიანული სისტემებისაგან და запрещаю всех на меня зло, лиха, плоха влиять. Запрещаю всех на меня сканировать, скопировать ნეგატივობას, დესტრუქციობას, запрещаю всех. И все злые лихие плохиеби отключаются от меня моментально. Сила моего намерения, სილა ვის შესვეტრე სილების სახელითა და ძალებით. ვის შესვეტრე კოსმოსელების სახელითა და ძალებით. ესე იგი რა, დავწერე ეხლა მე მაგალითად გამოვითვალე ჩემი, აი დავიბადე ხო, დავიბადე 1991 წელს. ანუ ჩემი კოდები ჩამოვწერე, ჩემი წლები ჩამოვწერე 1982, 1983 თავისი კოდებით, თავისი წლებით. 2 წლის ვიყავი, 3 წლის ვიყავი, 4 წლის ვიყავი, 5 წლის ვიყავი, 7, 18, 19, ეს კოდები ჩამოვწერე ეხლა მე. ასე დავიანგარიში აქ დაბადებისა და წლების კოდები, პლუს ამას ჩემი წლოვანების კოდები. აი 17 წლის ვიყავი, სხვა კოდი მქონდა, 19 წლის გავხდი, სხვა კოდი მქონდა. 10, აქ დამიწყებია. არა, 18 ვარ და ეს არის 9. აქ უნდა იყოს 9. აქ უნდა იყოს ესე 9 და აქ უნდა იყოს 10. ეს 1 პლუს 9, 2 10. ხო, ჩამოვწერე ეს ჩემი კოდები, ანუ წლები, რაც გავიარე წლოვანება წლების მიხედვით, დაბადების წლების მიხედვით, შევკრიბე ეს ყველაფერი და აი რამდენი კოდები გამომივიდა. მაგალითად 2025 წელს ვიყავი 24 წლის, კოდი 6, ხო? კოდი 6, წლოვანების კოდი 6, დაბადების დღისა და ამ წლის კოდი, ახალი კოდი 2. უყურე 2, ორს პლუს 6, 7, ანუ რამდენი კოდები და შიფრები გამომივიდა. მე ეხლა ეს კოდები და შიფრები შემიძლია დავუშვათ ლოცვაში, მანიფესტებში ვიხმარო. 2005 წელი, მაგალითად 15 წელი ხო? კოდი 3, წლოვანება 34. 4 პლუს 3 რამდენია? 7, ხო? 7. გამოვიანგარიშე ეს ყველაფერი, 7 პლუს 3, 10. 10-იანიც მაქვს, 3-იანიც მაქვს, 7-იანიც მქონია იქა ადრე, ეხლა ადრე ამას არა ვსწავლობდი, ამის სწავლა დავიწყე ეხლა. უყურე რამდენი კოდები გამომივიდა მე აქა, რამდენი შიფრები გამომივიდა ეხლა მე აქა. ხო და ეხლა 2025 კოდი 4, 44 წლის 8, 8-იანიც მაქვს, 4-იანიც მაქვს, 5-იანიც მაქვს და რაც გავიარე ეს ადრე წლები ხო, თავიანთი ისა, აი რამდენი კოდები მქონია მე, ეს ყველას აქ. ერთი და იგივე ხუთიანები, ექვსიანები, შვიდიანები, რვიანები, თერთმეტიანები, თორმეტიანები მეორდება აქა, იქა, აქა, იქა მეორდება. წლების მატებების და მიხედვითაც მეორდება რაღაცა კოდები, მაგრამ რა ქვია, ძალიან კაია ზაშიტებისათვის, ზაშიტები რომ გააკეთოს ადამიანმა და თავი რომ დაიცვას ადამიანმა. ძალიან კაი რაღაცა გამოგონება გამოვიგონე ეხლა მე ეს და რატო? ეხლა უყურე ზოდიაქოს ნიშნები ჩვენზე ძალიან მოქმედებს, ხო? ზოდიაქოს ნიშნები, რა წელშია დაბადებული ადამიანი, წლების ნიშნები, ეს ლომის წელი, გველის წელი, ვირთხის წელი, დრაკონის წელი, იმის წელი, ამის წელი, იმის წელი, ამის წელი, ეს ძალიან მოქმედებს ადამიან. ეხლა უყურე მე რამდენჯერ გავიარე დრაკონის წელი, რამდენჯერ გავიარე გველის წელი, ხო, ეს რაღაცა ანუ ეგრეგერიანული სისტემა რა, ეხლა იქ მართლა დრაკონის წელი კი არ არის, მაგრამ ესე დაარქვეს, რა ვიცი, დაარქვეს ესე ბოროტებმა, რატო არ დაარქვეს ყვავილების წელიო და ჩიტების წელიო და რა ქვია სიკეთეების წელიო, რატო არ დაარქვეს, დაარქვეს მაინდამაინც გველი და დრაკონი, რა ვიცი, რატო არ დაარქვეს რაღაცა ვარდების წელიო და იების წელიო და რაღაცა, ხო, რაღაცა ყველაფერი სადისტობა ხო უნდა გააკეთონ და მოიგონონ ამ სადისტებმა, რა მნიშვნელობა აქვს? მარსი მარსია, ვენერა ვენერა არის, სატურნი სატურნი არის, დედამიწა დედამიწა არის და ამ წლებს ესე რატო დაარქვეს ეს რა ქვია, გველის წელი, იმის წელი, ამის წელი, მე არ ვიცი.. ესე სხვათა შორის მე მამლის წელში ვარ დაბადებული, მამალი და ვერძი ვარ. ცუდ წელში არა ვარ დაბადებული, მე ვარ მამალი და ვერძი, ცეცხლოვანი ნიშანი ვარ, არა ვარ მე მტაცებელი. არა ვარ მე ბოროტი, ანუ ერთი წელიწადი გამოჩნდა ისეთი, რომ კაი წელიწადი და ისიც მე დავიბადე მამალი და ვერძი. მაგრამ ზოგი არის ეხლა მამლის წელში დაბადებული, ბევრი არის, მაგრამ სხვა წელში რო არის, ცუდი წლები რო არის, ცუდი ისენი რო არის, დრაკონი და გველები, ეგ სისულელეა, ეგ არის ცურწმენები. დრაკონი და გველები და მამლები არა ისა. არის რაღაცა, რატო დაარქვეს ეს ეგეთი რაღაცები, არ ვიცი, რა შუაშია ვარსკვლავები და რა შუაშია მამალი, რა შუაშია ვარსკვლავები, რა შუაშია ისა გველი, ხო? მაგრამ რაღაცნაირად ეს ჩაერთო თუ გამოერთო. რაც არა, მაგრამ რეკლამებია ამ იმაზე კიდე ერთი. რა და ისა, რას ვლაპარაკობდი, ხო, რაღაცა ისა, თავგზარ რო აგვიბნიონ ადამიანებს რა, თავგზარ რო აგვიბნიონ ამ რა ქვია, ასტროლოგიურ, ნუმეროლოგიურ, არქიტექტორობაშიც კიდე რაღაცა ისეთი რაღაცეები არის გაკეთებული, სადაც ისეთი ცუდი რაღაცეებია, სადაც ასე ვთქვათ ადამიანს აბნევენ და რა ქვია, რატო არ დაარქვეს იქა იესო ქრისტეს წელიო ან ანგელოზების წელიო ან არხანგელ მიხაილის წელიო ან არხანგელ რაფაელის წელიო ან კიდე არხანგელ ლორიას წელიო ან კეთილი სულების წელიო ან წმინდა სულის წელიო, ხო, რატო არ დაარქვეს და გველის წელი, გველი რა შუაში? აი სისულელეები, აი ტუფტა რაღაცა მატრიქს მასკარადული არტისტ აფერისტული გამოგონილი რაღაცა, ყველგან რო რაღაცა ის ურევია რა, აფერისტული რაღაცეები და ამ რაღაცეებს ვინ აკეთებს და სახელმწიფო არქიტექტორები აკეთებენ, რას მოსწონთ იმას ტოვებენ, რას არ მოსწონთ კიდე მიაწერენ, მოაწერენ და გადაწერენ, გადმოწერენ და ისე გამოუშვებენ და ისე ბეჭდავენ, აბა კაის ხო არ გამოუშვებენ და კაის ხო არ დაბეჭდავენ, ადამიანს თავგზა ხო უნდა აუბრიონ და იქნება არ არის ეს დრაკონის წელი და იქნება იმის წელია, რა ქვია, ანგელოზების წელია, ა? ადამიანი შეყავთ ცრუ რწმენაში და ადამიანი შეყავთ ცრუ იმაში, ცრუ ილუზიებში, მორაკებში შეყავთ ადამიანი. აი რა საშვრებიან, ბოროტები, ბოროტები. ხო, ეხლა მაგალითად მე ეს ჩემი წლოვანება გამოვთვალე, ხო, აი დავიწყე თავიდან, დავიბადე, გავხდი ერთი წლისა, ორი წლისა, სამი წლისა, ოთხი წლისა, ხუთი წლისა, ექვსი წლისა, შვიდი წლისა, რვა წლისა და ხო და ისა და დავბერდი უკვე, ო პა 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 პა, მოვედი 44 წლისა, ხო, 44 წლისა. ეხლა უყურე რამდენი წლები გავიარე, ხო? ჯერ ეს ზოდიაქოებით, ხო, ასე ვთქვათ, ზოდიაქოებით, ასე ვთქვათ, ცოტა გავლენას ახდენს. მერე ეს მიზიდულობა, განზიდულობა გავლენას ახდენს. მერე ეს რამდენი რაღაცა გავიარე ეხლა, რამდენი ეგრეგერები გავიარე მე აქა, უყურე რამდენი აქა რელიგიური ეგრეგერები გავიარე, რწმენის ეგრეგერები გავიარე, შკოლის ეგრეგერები გავიარე, დაბადების წლების ისენი, რა ქვია, პასპორტის რეგისტრაციის ეგრეგერები გავიარე, ოჯახში სადაც დავიბადე, იმ ოჯახსაც ხო ყავს ეგრეგერი, არა, დედაჩემს, მამაჩემს, იმათ იმას წიკებს ხო ყავს ეგრეგერები, იმათი მე სამეზობლოების ეგრეგერები გავიარე, კლასელების, სტუდენტობის, სწავლების ეგრეგერები გავიარე, იქ რაღაცა სიყვარულების, ცრუ რწმენების, ცრუ მწამსების, ღალატების, ცემატყების, ომების, შარების, ეს ყველაფერი ავადობა გავიარე, ღალატობა გავიარე, ძალადობა გავიარე, იქ უნივერსიტეტის რაღაცა ეგრეგერები, იქ, რა ქვია, სწავლა რო ფასიანია, ყველა მიცის ეხლა, ადრე არც გასწავლიდნენ, არც უფასო, ეხლა კიდე ისე გააძვირეს ეს სწავლა. უკვე აღარ აყოფნიათ 1000 ლარი და 2000 ლარი, უკვე 2000 დოლარები უნდათ. ისე გააძვირეს სწავლა. თუ ფული არ აქვს ადამიანს, ვერ ისწავლის. ნუ ესეა. რა ვქნათ ეხლა ესეთ გველაძუა სახელმწიფოში ვართ, გველაძუა სახელმწიფოში, აფერისტის სახელმწიფო, ფულით ვერ გაძღნენ, ვერა, ვერ აძღებიან ფულებით. ეგეა. ნუ არა უშავრა, ჩვენ მაინც მაგრები ვართ, ჩვენ მაინც ყოჩაღები ვართ და ჩვენ მაინცა ცოცხლები ვართ ვეღარც სახელმწიფო კლავს და ვეღარც შინაური მტრები კლავს და ვეღარც გარეული მტრები კლავენ და ვეღარც ბესები ვეღარ გვერევიან. მაინც ყოჩაღები ვართ, ბევრ რაღაცას გვიმალავენ, ბევრ რაღაცას გვატყუებენ, მაგრამ მაინც მაგრები ვართ, მაინც გამოვდივართ მატრის მასკარადული ლავუშკებისაგან, ლავუშნიკები, არქიტექტორები, ლავუშნიკები. რელიგიურ არქიტექტორებსაც ეხება ეს, რელიგიაც კაი ლავუშნიკები არიან და ვიგოდნიკები არიან. ხო, ეხლა აი გავიარე ესა სასკოლო, მერე ისა, მერე სამსახურები, მერე თანამშრომლები, მერე ერთი სამსახური, მერე მეორე სამსახურები, მერე საზღვარგარეთები, საზღვარგარეთი რო გადავედი საზღვარგარეთზე, იქაც ხო ის არის ვიზა, ვიზაც ეგრეგერიანული სისტემა არის, ვიზები, საზღვარგარეთ გადასვლა, ამასაც ისინი აკონტროლებენ, ანუ ნახები აკონტროლებენ იმას, რა ქვია, სავიზო წესრიგს, ხო, რაღაცას, ხო? ნუ ეხა ტამოჟნიის პოლიციელები, მაგრამ ტამოჟნიის პოლიციელები კი არა და იქ სულიერ სამყაროში ამას გადასვლა, ვიზის გადასვლა, გადმოსვლა, სხვა სახელმწიფოში შესვლა, დასვენება, გაგულავება, გამოგულავება, იქ რაღაცა პეჩატს რო გირტყავენ პასპორტში, ვიზას რო გაძლევენ პასპორტში, ეს არის უკვე პატარა დაგავორი, პატარა რაღაცა, ეს დაგავორი თუ არ მოშალა ადამიანმა, ხო, ეს დაგავორები, ხელმოწერები, ხელნაწერები თუ არ მოშალა ადამიანმა და თუ არ გაანაცხადა ადამიანმა, რომ ეს არის დროებითი, ერთწუთიანი, ერთწამიანი და ვსო, უნდა წაიშალოს ეს, მე არა ვარ ვალდებული ვიღაცეების ვალდებული, არავისი ვალდებული არა ვარ, დაგავორები აბნულავი, ვსო, მისა, მერე იმას მიაბავენ, მოაბავენ კუდებს, მიხვდი რა ხდება? მიაბავენ, მოაბავენ კუდებს გველაძუები და დაიწყებენ მერე ადამიანზე კი არა, ადამიანის სულზე მაიმუნობას. ხო, ნუ გავიარე ეს საზღვარგარეთები, მერე რაღაცა ვიყიდე დაუშვათ, ბინა იყო, გირაო იყო, ქირა იყო, რაღაცა იყო, კიდე ხო 1000 იმასთანა მქონდა აქა. ბანკი იყო, ბანკიური გზავნილები იყო, აი შეხედე რამდენი რაღაცეები მქონდა რა, შეხება სახელმწიფო სისტემებთან, კერძო სისტემებთან, კერძო სტრუქტურებთან, სახელმწიფო სისტემებთან, სახელმწიფო სტრუქტურებთან, კიდე იქ სადაც მუშაობდი, კერძო ზავიდენია იყო თუ კერძო რესტორანი იყო თუ კერძო ბარი იყო თუ კერძო კაფე იყო, იქაც ხო ეგრეგერი იყო იქ არა? იქ დაქალები, ძმაკაცები, იქ რა ვიცი მე 1000 რაღაცა ხო და ეს ყველაფერი ურთიერთობები, რამდენ ხალხთან მქონდა ურთიერთობები, რამდენი ნაცნობები, უცნობები, გამვლელები, გამომვლელები, საზღვარგარეთ თუ სახელმწიფოსთან თუ დოკუმენტებთან თუ სწავლების გამო თუ ფულების გზავნილის გამო თუ რა ვიცი, ეხლა დღესაც მაქვს საბანკო ანგარიშები და რაღაცეები, ეხლა ამას ვერ გაიქცევ ადამიანი. მაგრამ ექიმებთან დღესაც მაქვს მისვლა მოსვლა და მინდა არ მინდა უნდა მივიდე ექიმებთან გავესინჯო ხანდახან, აბა ესე ადამიანი ეხლა ანალიზები ყველამ უნდა გაიკეთოს ეხლა და ვირუსები და ავადობები როგორღაც უნდა მოირჩინოს ადამიანმა ამ ბელი ულტრავიოლეტოვი პატუკებით, ან ცოტა წამლებით, ან ცოტა ვიტამინებით, ან ცოტა ჩაებით, გვირილას ჩაი, ჭინჭრის ჩაი, რაღაცა ჩაებით, ან ფეხები ჩაყოს მარილში, სოდაში, ან წყალი გადაივლოს, წყლის ნაყენები ძალიან კაია, გვირილის ნაყენები ძალიან კაია. ნუ რაღაცნაირად თავი უნდა მოიჩინოს, ეხლა წელის ტკივილები დამეწყო მე მაგალითად ძალიან საშინელი და რა ვიცი, სვამ ამ ანტიბიოტიკებს და აი დღესაც კიდე ეხლა ასე თუ ისე მაქვს რაღაცა შეხება ამ ექიმებთან და პოლიკლინიკასთან, ხო? მაქვს შეხება პოლიკლინიკასთან. ეხლა არ მინდა, ეხლა ემ ვამპირებმა, ხო, ეხლა ესენი კი არ არიან ვამპირები, ემათმა არც იციან ეხლა ხალხს რაც უნდა და ბანკირებს რაც უნდა და პოლიციის ტამოჟნიებს რაც უნდა ჩემი ვამპირობა, მაგრამ იმ სისტემაში ხო დაფიქსირდა ეს ჩემი სახელი გვარი არა? სკოლის სისტემაში ხო იყო დაფიქსირებული ჩემი სახელი გვარი, უნივერსიტეტის სისტემაში ხო იყო დაფიქსირებული ჩემი სახელი გვარი. იქ შეიძლება რაღაცა ვამპირები გამომეკიდნონ და რაღაცა ისა მაიმუნობა დაიწყონ, არტისტ-აფერისტობა დაიწყონ, გაიგე ჩემ სულთან, რომ აი ესე ისე ის სახლი რო ვიყიდე, ის ქალი კი წავიდა იქიდან ეხლა რა ქვია, ანუ გირაო რო გავაგირავე, გამოვაგირავე, მივიგირავე, მოვაგირავე, ის კი არის ისე, მაგრამ იმან რო დამიწყოს იმისმა რაღაცა ეშმაკმა, ჩორტიკმა, სატანამ რაღაცა ანუ ნახმა რო ისაო. რაღაცაო რა პრეტენზიები რო დამიწყოს, ხო? მე ეხლა თავი მინდა დავიცვა. აი ამ ჩემ იმას, რაც გავიარე წლები, ჩემი კოდებით, შიფრებით, აი ამ წელში ვიყავი სამიანი, 7 წლის, 7, სამიანი და შვიდიანი. ხუთიანი, სამიანი, შვიდიანი. ხო, აი ამ დროს ვიყავი ოთხიანი, რვიანი, ხუთიანი, ოთხიანი, რვიანი ესეთი შიფრები მქონდა, ესეთი კოდები მქონდა რაღაცა, ხო? ეს პაროლებივით არის რაღაცა, რაც შემიძლია ეხლა მე გამოვიყენო ეს ჩემთვის სასიკეთოდ და როგორ ეხლა ამ წლებს თავისი ჩემი პაროლებიანად ერთად, ჩემი წლოვანებიანად ერთად, წლოვანების პაროლებიანად ერთად ჩავდებ მაგალითად დავწერ პატარა ლოცვას ამაზე ზედ, ასე უკან მაგალითად აი აქ სადღაც დავწერ ესე პატარა ლოცვას მე ეხლა ამ იმაზე ზედ, რომ დავუშვათ მე რა ქვია, ვანულებ, ვაბათილებ ყველა სახის დაგავორებს, ყველა სახის შეთანხმებებს, ყველა სახის პრივასკებს, პრისოსკებს, ყველასთან ყველაზე და ვალდებულია ყველამ და ყველა მომაშოროს თავიანთი პრივასკები, პრისოსკები. всё, მე ამ წელში მქონდა ეს დაგავორები, ვაპლაშენიების დაგავორები, რადავოი დაგავორები, რა ქვია, თუ რელიგიური დაგავორები, თუ ნათლობების დაგავორები, თუ სახელმწიფო დაგავორები, თუ ოჯახური დაგავორები, თუ სორები, რა სორკები, თუ პერეკლატკები, პატკლატკები, თუ ავადობები, თუ ჩხუბები, თუ ცემატყეპები, თუ გაუგებრობები, თუ ვიგოდნიკაობები, თუ სექს-პარაზიტობები, თუ ტყუილები, თუ ის გულის ტკენები, თუ ძალადობები, თუ რა ვიცი, რაც არის უბედურებები, ნეგატივები, დისტრუქცივები, ამას მე ყველაფერს ვანულებ, ვაბათილებ. თუ სკოლაში მქონდა რაღაცა ეს იზობილიები რო არ მომპარონ, ხო, ვანულებ, ვაბათილებ ამათთან ურთიერთობას. ვანულებ, ვაბათილებ ესეთ ამ ყველასთან, აბსოლუტურად ყველასთან ყველაზე ურთიერთობებს ვანულებ, ვაბათილებ ყველასთან ყველაზე, ასე ვთქვათ, რაღაცა შეთანხმებებს ვანულებ, ის დაქალობა, ძველი დაქალობა, ძველი ძმაკაცობა თუ ძველი სამსახურებთან ურთიერთობებს ვანულებ, ვაბათილებ თუ ძველ საზღვარგარეთ ვიყავი თუ რაღაცა იქ ბინა ვიგირავე ვიყიდე, გავყიდე თუ მანქანა ვიყიდე, გავყიდე თუ ტელეფონი ვიყიდე, გავყიდე თუ ნოუთბუქი ვიყიდე, გავყიდე თუ რაღაცა იმ ურთიერთობებთან. აბნულავს ყველა სახის დაგავორებს, ყველა სახის შეთანხმებებს, ყველა სახის ზედმეტობებს, ყველა სახის ტრიპაჩოპებს, ზედმეტა ვერავინ ვერაფერს ვერ მომთხოვს და ვალდებულია ყველა, აი რაც მე ეხლა გავიარე ეს ხო ცხოვრება, ხო, იქ ავი კაცები იყო თუ ავი ქალები იყო თუ ავი შანტაჟიორები იყვნენ თუ ქურდები იყვნენ თუ მანიაკები იყვნენ თუ ავი ხელოსნები იყვნენ თუ სამანავი ძონიე შეცდომები იყო თუ სამანავი ძონიე პრაკლატიები იყო თუ სამანავი ძონიე ბლოკები იყო თუ თავის ტკივილები იყო თუ ავადობა იყო თუ წყევლა იყო თუ ჯადოები იყო, ხო, აი ეს ყველაფერი რომელ წელში რაც იყო, დავუშვათ ამ წელში თუ იყო, ამ წელში ვისთანაც მქონდა ურთიერთობა, ყველა მომაშოროს თავიანთი ავადობები, თავიანთი ჯარტები, ვუკრძალავ ყველას ჩემზე ზლო ლიხა პლოხა ვლიანიებს. ეკლესიები იყო თუ მღვდლები იყო თუ ეგრეგერები იყო თუ ხალხი იყო თუ კაცები იყო თუ ავი ქალები იყო თუ ტუპოი მეზობლები იყო თუ რაც იყო ყველას ვუკრძალავ ჩემზე ზლო ლიხა პლოხა ვლიანს. აი ამ წელში იყო ხო რაღაცა, ამ წელში იყო ხო რაღაცა დისტრუქტივობა, ზეწოლა, ან უბედურება, ან ძალადობა, ან დავუშვათ რაღაცა შეთანხმება უნივერსიტეტთან ან სამსახურთან ან შკოლასთან, რა ყველა ვალდებულია მომაშორონ თავიანთი ტურტლები, ჯარტები, ჩიპები, ჯადოები, მადოები, ნეგატივები, დისტრუქციები. ვუკრძალავ, ცოცხალია, მკვდარია, არა აქვს მნიშვნელობა. ყველას ვუკრძალავ, ორფეხა, შინაურია, გარეულია, ნათესავია, თუ საკუთარი მამა, თუ საკუთარი ძმა, თუ საკუთარი დედა, თუ საკუთარი ქმარია, თუ ყოფილია, თუ რაც არის, თუ საყვარელია, თუ მაყვარელია, თუ არა აქვს მნიშვნელობა ვინაა და ყველას ვუკრძალავ. ჩემზე ზლო ლიხა პლოხა ვლიანიებს. აი ამ წელს თუ იყო რაღაცა დისტრუქტივობა, ეს დისტრუქტივები ატლეტაიცა პრავა აბლატატილებში ნააბნულენი ნატრანსფორმაცი პერევიჩნუ ენერგიებისათვის. აი ამ წელს თუ მოხდა ჩემზე ძალადობა, დისტრუქტივობა, ნეგატივობა, პერეკლატაობა, პალკატაობა, ჯადო ბაზოობა,. ორფეხებისაგან თუ ცივილებისაგან თუ ეშმაკებისაგან თუ კასმიურებისაგან თუ ზიმნიებისაგან თუ ეგრეგერებისაგან თუ სოციუმისაგან თუ ვისგანაც, არა აქვს მნიშვნელობა. აი ამ წელს ეს ყველაფერი отключается от меня подальше, запрещаю всех на меня, ჩემ სულზე, ჩემს ტონკი ბარცებზე, ასაცები, კოსმოსელებზე, მენტალწელებზე, საზნანიებზე, პადსაზნანიებზე, ბიოსისტემაზე, ბიოსტრუქტურაზე, სულის სისტემაზე, სულის სტრუქტურაზე, ზლო, ლიხა, პლოხა, ვლიაც. არა ვარ მე არავისი ვალდებული, არა ვარ მე არავისი ძალადობისა და მაიმუნობი კატატაგობანები თამაშობის რაღაცების, стократно обратно отключаются, отлетаются от меня подальше. მაგალითად აი ამ წელს ხო ბოროტებმა კიდე ჯადონბაზებმა რაც ჩემ სახელზე გააკეთონ, თავიანთ სულის სახელებზე გააკეთონ. თავიანთი სულის სახელებზე გააკეთონ. ჩემი სახელი დაივიწყონ, თავიანთი სულის სახელებზე გააკეთონ მანიპულატორები რაღაცეები. და არის ასე. ბოროტები ვერ ამხედავენ, სარკეში ჩაიხედონ, თავიანთ თავებს კარგად შეხედონ. ყველა სახის ბოროტები, შინაური ბოროტები, სისხლის ნათესავებრივი ბოროტები, თუ მეზობლური ბოროტები, თუ გარეული ბოროტები, არა აქვს მნიშვნელობა, თუ ეშმაკი ბოროტები, თუ ცივილი ბოროტები, თუ რეპტები, სერები, რები, გრები, არხონტები, თუ ვინც არიან, ხო, მე ვერ ამხედავე. სარკეში ჩაიხედონ, თავიანთ თავს უყურონ და რეპტებმა რაც ჩემზე გააკეთონ, ზიმნოე პარაზიტებმა, სამად დაბლოკილმა ზიმნოე პარაზიტებმა, რაც ჩემზე გააკეთონ, რაც ჩემზე დისტრუქტივება გააკეთონ, თავიანთ სახელზე და თავიანთ სულზე. მე მომშორდნენ და ვალდებულები არიან ყველა გაანთავისუფლონ ჩემი სული, ჩემი სულის ჩისტოტები, დააბრუნონ, ვინ აზღაურებს ჩემ ჯანმრთელობას? ვინ აი ამ წელში მაგალითად ხო, ამ წელში დავუშვათ, ამ წელში საზღვარგარეთ იყო თუ სად იყო ხო? ამ წელში მაგალითად მომაყენეს შეურაცხყოფა ხო, რაღაცა მომაყენეს ზიანი ხო? ესენი აბნულავი ამათ აბნულავი ნაცნობებს, უცნობებს, გარეულებს, ვითომ ძმაკაცებს, ვითომ დაქალებს, ვითომ თანამშრომლებს, ვითომ ნაცნობებს, ვითომ რაღაცებს, აბნულავი ამათ თავიანთ სახელზე სტოკრატნა ბრატნა, რაც ჩემთვის თავიანთი ძალადობა, ავადობა, ჯადოები, მაიმუნობა, უფულობა, უბედურება, უბარაქობა მტრებს აბრატნა. ვალდებულები არიან დამიბრუნონ, ამინაზღაურონ ჩემი ენერგიები, ჩემი ჯანმრთელობები, ჩემი სულის ჩისტოტები, ჩემი კრისტალები, კრადნიკები ბლოკირულიცა, გაქურდონ კრადნიკებმა თავიანთი თავები გაქურდოს ყველა. Блокируются კრადნიკები выгоняются от меня подальше. ასვაბაჟდავთ კრადნიკები ჩემს იზობილეს, ჩემს ჯანმრთელობას, ასჯერ მეტი ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენილი სახით. და არის ასე. და ასე ნელა-ნელა ჩამოუყვები ეხლა მე ამას, ეს ხო დავწერე ეხლა, მე ეს წლები თავიანთი კოდებით, თავიანთი შიფრებით, თავიანთი ასე ვთქვათ, ზოდიაქოებია, თუ რამ წელში რა გავიარე, რა იყო, თუ ამ წელში რა ეხლა ჩაციკვლა წარსულზე, არ ვარ ჩაციკვლა წარსულზე, მაგრამ უნდა აიღოს განულო აი იქიდან წარსულიდან ყველა სახის დისტრუქციული ურთიერთობები, დისტრუქტორებთან, მტრებთან უნდა გაანულოს ადამიანმა ურთიერთობები. აი ამ წელს თუ იყო მტრები, ვანულებ, ვაბათილებ, ვალდებულები არიან მომშორდნენ, მომცილდნენ. აი ამ წელს თუ იყო მტრები, ვანულებ, ვაბათილებ, ვალდებულები არიან მომშორდნენ, მომცილდნენ. თავიანთ სახელზე, თავიანთ სულზე, რაც ჩემზე ილაპარაკონ, რაც ჩემთვის გაიმეტონ, სტოკრატნა თავიანთი ავი ძალები, სიბოროტეები, სტოკრატნა თავიანთ თავებზე, თავიანთ სულებზე. ან ამ წელს თუ იყო, ან ამ წელს თუ იყო მტრები, ხო? არა აქვს მნიშვნელობა ეს სასკოლო მტრებია, შინაური მტრებია, გარეული მტრებია, სისხლის ნათესაური მტრებია, თუ ეგრეგერებია, თუ ეშმაკებია. ის ეშმაკებმა რაც ჩემზე თავიანთ სულზე, თავიანთ თავებზე სტოკრატნა, ბრატნა, ორფეხა ეშმაკები, რა ქვია, თუ ისე ეშმაკები, თუ ასტრალური, თუ პარალელური, თუ რა ქვია, მირმეჟმირიული ეშმაკები, ქურდები, ყაჩაღები, რაც ჩემზე გააკეთონ თავიანთ თავებზე, თავიანთ სულებზე, თავიანთ სახელებზე, თავიანთ გვარებზე. Забивают обо мне. აბრუნებენ ჩემს სულს, აბრუნებენ ჩემს ენერგიებს, ჩემს ჯანმრთელობებს, ჩემს სიხარულებს, ჩემს იზობილიებს, через ალატი ულტრაფიოლეტოვი ფილტრები, ასჯერ მეტი ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენილი სახით.. დავუკრძალავ ჩემთან ურთიერთობებს ყველა სახის ნეგატორებს, ყველა სახის დისტრუქტორებს, ყველა სახის ავადმყოფებს, სულით ავადმყოფებს, სულით ბოროტებს, ვუკრძალავ ჩემთან ურთიერთობებს. მომენტალნა ბუდუტ ატკრუჩაცა, მომენტალნა ბუდუტ ჟიგაცა ვიჟიგაცა, მომენტალნა ბუდუტ აბნულაცა, პროცენტებიანად გერცებიანად დაიჯებიან, დაიწვებიან, ბუდუტ აბნულაცა. და არის ასე, ჩემი და ვიშესვეთ რესირები სახელითა და ძალებით, იმიტომ რომ ჩემი სული, ჩემი ბიოსისტემა ვარ მარადიული ვეში ჯანმრთელი ჯანსაღი სული, არავის არა აქვს უფლება ზედმეტად შემეყოს, არავისი დასაცინი არა ვარ. ყველამ დაცინოს, ლანძღოს, აწვალოს, აწამოს თავიანთი სულები თავიანთ თავებზე. რაც ჩემთვის უნდათ სიბოროტეები, ყველამ სტოკრატნა თავიანთ სულებზე, თავიანთ თავებზე, თავიანთ ჯიჯილაგებზე, თავიანთ მოდგმაზე. ჩემ განშორს. არც ვაბაშ დავიქცე ჩემ სულს. ეგრეგერებია, შინაური ეგრეგერებია, სახელმწიფო ეგრეგერებია, სასკოლო ეგრეგერებია, კლასელების ეგრეგერებია, კლასელების სულებია, კლასელების ბოტებია, დრაკონებია, დინოზავრებია, სერებია, რეებია, ეშმაკებია, მაქციებია, როდებია, მოდებია. ყველას და რას არ გაი დაგავორეს, ბანკების ეგრეგერებია, თუ სკოლის ეგრე, თუ სამსახურების ეგრეგერებია, თუ დაქალების ეგრეგერებია, თუ სამანავიძონიე ბლოკებს კიდე სნიმаю და პერესცენარივаю, ჩემთვის ვა ბლაგა. ყველასთან, ყველანაირთან რას არ გავი დაგავორეს, თუ სისტემური ეგრეგერებია, თუ მატრიცული ეგრეგერებია, არ აქვს მნიშვნელობა, ყველას და რას არ გავი დაგავორებს, ჟიგაიუ, ვიჟიგაიუ, აციკაი ყველა სახის დისტრუქციულ პრივასკებ, რისოსკებს, პერეკატკებს, პატკატკებს, ზაპრეშაევ სეხნამენია ზლოლი ყაპლოყავლიაც, სე დისტრუქციების სტოკრატნა აბრატა თავიანთ თავებზე, თავიანთ სულებზე, რაც ჩემთვის უნდა თავიანთ თავებზე ყველას. თავიანთ სახელებზე. აი ესე უნდა დაიცვას ადამიანმა თავი. დაუშვა თუ ამ წელს რაღაცა იყო ცუდი, მე ამას პერესცენარ არივაიუ, ჩემთვის ასიკეთოთ. ყველა სახის ავადობა, დისტრუქტივები, ბლაკიროიცა, სერა ეცა, რჩება მხოლოდ სიკეთე, სიხარული, ჯანმრთელობა, ბედნიერება, არჯერ მეტად. ჩემთვის ასიკეთოთ. დაუშვათ ამ წელს იყო რაღაცა დისტრუქტივობა, ხო? ან ამ წელს იყო რაღაცა დისტრუქტივობა, ხო? ან ამ წელს იყო რაღაცა დისტრუქციობა, ან ამ წელს იყო რაღაცა დისტრუქციობა, პერეკლატაობა, პატკლატაობა, მაიმუნობა, ავსულობა, სექს-პარაზიტობა, ანხორცობა, სიბინძურეობა, ბოროტობა. აი ამ ყველას თავიანთი სიბოროტეებიანად ასჯერ მეტად აბნულაიუ, სერაიუცა, სერაიუც, სამას სერაიუცა, სამას სერაიუცა. ვალდებულები არიან დამიბრუნონ ჩემი ჯანმრთელობა. ვალდებულები არიან დამიბრუნონ ჩემი სოლე ჩისტოტები. ჩემი იზობილები ვალდებულები არიან, ჩემი დრო ვალდებულები არიან, ჩემი ჯანმრთელობა ვალდებულები არიან დამიბრუნონ ასჯერ მეტად. ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენის სახით. და ვალდებულები არიან მომშორდნენ, მომცილდრენ. აცი ზაპრეშაევ სეხნამენა ზლოლიხა პლოხავლიაც. ბოდო შტრაფიროვაცავს, შინაურები, გარეულები, სისხლის ნათესავები. არ აქვს მნიშვნელობა, რა ჩემ სახელზე გააკეთო, თავიანთ სახელზე, თავიანთ ჯიშზე, თავიანთ ჯიშზე, თავიანთი სიბოროტეები. მომენტანა ბუდო შტრაფიროვაცა, ჟიგაცა, ვიჟიგაცა. აბნულაცა ატკულჩაცა ატმენა პადალშე. არავისი ვალდებული არა ვარ მე. მით უმეტეს დისტრუქტორებისა და ბოროტების ვალდებულები არა ვარ მე. ვიგოდნიკების, წურბელების, გველის წიწილების ვალდებულები არა ვარ მე. ყველა სახის გველის წიწილები, წარსული გველის წიწილები, ახლანდელი გველის წიწილები, გველის წიწილი ეგრეგერები, გველის წიწილი სატანები, გველის წიწილი რეპტები, სერები, რეები, გრები, არხონტები, გველის წიწილი ბოტები, ბიოსისტემები, ბლაკირუეცა სტოკრატნა. აბრატნა თავიანთი გველაძუობიანად, სიბოროტეებიანად. თავიანთ თავებზე, თავიანთ სულზე, თავიანთ სახელებზე. სიბოროტეები ყველას უკან. ნაბნულენი ნა ტრანსფორმაცი პერევიჩნუ ენერგიებისათვის. ვიღებ მე ჩემ ჯანმრთელობას, სიხარულს, სიყვარულს, ბედნიერებას, პერესცენარ არივაი ყველაფერს აი თავიდან ბოლომდე, აქედან ჩემი სწავლა, ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი აღზრდა, ჩემი განათლება, ჩემი წინსვლები, ჩემი ასე ვთქვათ მიზობილიები, პერესცენ არ არის ვაი. ამ ყველაფერს იკეტე სიყარული იზობილები, ჯანმრთელობები, ჯანსაღობები, სვაბოდები, ჩემი სულისათვის ზვა ბლაგა. და არის ასე. ჩემი სახელითა და ვიში ესვეტრესილები სახელითა და ძალებით. как сказала, так и стала. ხო, აი ეხლა ამას მე ჩემ წლებს, ჩემი წლების კოდებით, შიფრებით, პაროლებით ჩავდებ დავუშვათ თილისმებში, ჩემ თილისმებში, რომ ბოროტები ვეღარ შემეხონ. სახელმწიფო ბოროტებია, რელიგიური ბოროტებია, ეგრეგერიანული ბოროტებია, შინაური ბოროტებია, საოჯახო ბოროტებია, გარეული ბოროტებია, სოციალური ბოროტებია, თუ რა ბოროტებია, ავუკრძალა თუ პლანეტარული ბოროტებია, თუ არქიტექტურული ბოროტებია, თუ რაც არის, ვუკრძალა ყველას ნამინია ზლო ლიხა პლოხავლიაც და ჩავდებ მე ამებს თილისმებში, ჩემთვის სასიკეთოდ გამოვიყენებ ამას და აქ დავწერ ლოცვას, რომ ეს ყველაფერი ცუდი სიბოროტეები სნიმაემ, სნიმაიცე, ვალდებულები არიან მომშორდნენ. დაჯარიმდებიან, დაიწვებიან, დაიშლებიან. იპერესცენ არ ავდება ყველაფერი ვეტყობო სიხარული, სიყვარული ჩემთვის ზვა ბლაგა, ჩემი სულისათვის ზვა ბლაგა. მტრების გარეშე, ბოროტების გარეშე, ეგრეგერების გარეშე, მანიპულატორების გარეშე. და არის ასე, იმიტომ რომ მე ესე მინდა, იმიტომ რომ არ არიან კაი სულის პატრონები და ბოროტი სულები უნდა გასრიალდნენ გალაქტიკის ცუდებში და გალაქტიკის იადროებში ნატრანსფორმაციის პერევიჩნოი ენერგიებისათვის. და არის.